ჭიათურა-საჩხერის ცენტრალურ მაგისტრალზე კლდიდან ქვის ლოდები ჩამოცვიდა. ქვათაცვენა წყალმომარაგების ჭიათურის სერვის ცენტრის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე წუხელ დაახლოებით ღამის 12 საათზე მოხდა. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობა დილიდანვე მობილიზებული იყო. კეთილმოწყობისა და დასუფთავების ჭიათურის სერვის ცენტრის თანამშრომლებმა საავტომობილო მაგისტრალზე გაწმენდითი სამუშაოები დილის 8 საათიდან დაიწყეს. სერვის ცენტრის თანამშრომლებს შესაბამისი ტექნიკით დახმარება წყალმომარაგების კომპანიამ გაუწია. გავატარეთ გაწმენდითი სამუშაოები. ხარში დაგვიდგა ქალაქის წყალსადენი თავის ტექნიკით. ამ მომენტისთვის გაწმენდილია მაგისტრალი მთლიანად. აღდგენილია მოძრაობა. ქვათაცვენის გამო აღნიშნულ მონაკვეთზე ავტომანქანების მოძრაობა გარკვეულწილად შეფერხდა. გაწმენდითი სამუშაოები რამდენიმე საათში დასრულდა და დილის 10 საათისთვის გზაზე მოძრაობა უკვე სრულად აღდგა.